მართლა გეუბნები, ზეს ვიანილებო დავარქვათ და ზეს. არ გინდა? ბიჭო, რავი, კაი. თანახმა ხარ? კაი, ქართულად ზესვი იყოს და მერე სლეში გაუკეთე და ზესუი. გამარჯობა ზესვიანელებო. დღეს აუ რა უხერხულია. ესე იგი, აუ სახელიც რაღაცნაირია. სახელიც რაღაცნაირია. ზესვიანელებო, მოკლედ, ავანპოსტი თუ აუტპოსტი უნდა ავიღოთ. აუტპოსტი კი არა, გინდა ვაფშე ჯერ ბელ თაუერები გავააქტიუროთ. წამო ნიკო, რო უნდა აძვრე და რაღაცეები ქნა, ხო იცი? ვიცი, იცი. ხო, Far Cry 4-ია. რა გაბაროტებული სახით მიყურებ ბიჭო რა. Far Cry 4-ს 4-ს. როგორი სახით მიყურებ, იცი აი. გეგონება გაზი გაქვს დაგუბებული პირში. რა რანაირად მიყურებ რა არის? მე რა გაიკეთე ჭარბები, იდი ნახო. ე. ანუ სულ. ხო და ესე იგი უნდა Far Cry 4-ს ვთამაშობთ. მე ვარ მძღოლი, ვინც ლაპარაკობს ეხა, 1 2. რა მდელედ ამბობ რომ Far Cry 4-ს თამაშობ. ბიჭო, ხო უნდა მივეჩვი. ხო და ეხა გავააქტიუროთ თაუერი და მე რაღაცა მისიებსაც ვიზავთ რა, ხო? მისიებს ვიზავთ ისა ვარ რა, ქისტურად რატო ვლაპარაკობ? დავაი, ავტოდრაივი ჩავრთე. ქისტურად არ ქისტურად არა, უფრო სხვანაირად, მაგრამ ხო. როგორ? აქ არ ვიტყვი. პირველი ასო მითხარი და მივხვდები. მ. ა. ვერ მივხვდი. რავი, ბნელე. ნახე. განათე. ხო. კი. ხო და აი მაგრამ მევასება Far Cry-ში რულის ტრიალის ფიზიკა კიდე რა. ვინც არ იცით. ძალიან თესლია რა. რული არა რა, საჭე, ისაუბრე ქართულად ჰეშტეგ. 180 გრადუსით რო ტრიალებს. მაგრა ასწორებს. ნიკო, აბა ჰორიზონტალური და ვერტიკალური როგორია? ჰორიზონტალური არის. რანაირად გითხრა, აი ესე რანაირად გითხრა. კი, ვხედავ, იარაღით, მოჩვენე. ესე არის ჰორიზონტალური. არა. აი ესე. აუ, რაც ჩავიცინე პონტში, ხალხ. არ არის იქ ჰორიზონტალური. ჩემო ნიკო. ა თავი დამანახე? ბიჭო. ეგ არის. ჰორიზონტალური. ეგ კი. ვერტიკალური. ა, დაგვინახეს ბოზებმა. მოკვდა. ჩაჭი, მოკვდა. შიში. ვაფშე ხო, მაგრამ ავიდე ბარემ, გალუთ. ა, აქაა, ესაა. მე გავლუთავ იმას. კაი, შენ იზამ მაგას? იცი ხო როგორ უნდა ქნა? რა უნდა თქო? ანუ ვიცი. ა, ვერ გავიგე მე რა ჩემი მე. მე აქამდე მკლავენ, ბოზები მკლავენ. გამოვიდე? არა. მომკლენ. ბიჭო, არა, შენ ქენი შეჩემა. გივაფ ქნა? არა, დამელოდე. მაშინ უნდა ამაყენო. ეგ არა, გავისტუმრე. მაინც არ ვიყავი შორს, რაღაც ჩესტი გავხსენე. შეჩემა. სად არის ირემი ძმა, სად დავეცი აგერ? კაი კაცი ხარ, კაი. მოიცა ვიდეოს მე ვიღებ და მე ავალიკ. ენოტია ეს თუ ისაა. ვიდეოს ეს? ხო, კაი. ეს არის ისა სკუნსი კი არა, ენოტია კი. არ არის ენოტი, რაღაც სხვა. გარეული ენოტი, გარეული. გარეული ენოტის დედას შევეცი მე. გარეული. ბოროტი ენოტი. ხო, ის რა ქვია, შინაური მარტორქა. კაი, ეხა საით? აჰა, ლადერი არის აქ, უკაცრავად კიბეები არის აქ. ავიდეთ კი ვებზე. და შემდეგ საით. რა სტრიმერია რა. სტრიმერია ნასვამზე სტრიმავს ხო პატიეთ. აპატიეთ თქო, სტრიმერია თქო, ნასვამზე სტრიმავს თქო. არა ვარ ნასვამი, მეძინე. ჩემი ბუხოი ბიჭი, გენაცვალე. ბუხოი არა ნასვამი. არა ვარ. აუ, დაგენძრევა. არა ვარ, გია, მთვრალი ვარ. დავაი, გავააქტიუროთ თუ არა? ე, ზარია აქ, ვერ დავრეკავ ზარს. ბიჭო, ქვემოდან მესვრიან და მიხედე რა. დავაი, ვააქტიურებ. Hijack signal. ჩავტეხეთ, გამოვიღეთ რადიო. Liberated, Bell Tower liberated. ოპა. ოპა, ეგ არის. დართვის პენისი უნდა გვანახოს ხო სადღაც? ა, შენც გაქვს ეს კაცინი? კი. გრლებმა რო შეჭამეს სამ წამს ტიპი დაინახე ანუ? კი. და ეს ჰაერს რომ მიათრევდა ეგაც დავინახე. აჰა, შენ რა გინდა აქ? კაი. ჩავიდეთ ზიპლაინი აქ. ბაზარი არა. ა, ტარტალიოტიც არის, პროსტა ერთკაციანია და ამიტომ ერთად ვიმოძრაოთ, ერთად ვიმგზავროთ, არ ჩაჯდე აქ. წავიდეთ შემდეგ დანიშნულების ადგილას. გავხსნათ რუკა. ოპა, ინდურები, მაგრა ასწორებს რადიოში და დავიპყროთ თუ არა აუტპოსტი. ჰა? რა ჰა? დავიპყროთ თუ არა აუტპოსტი. აბა რა უნდა ვქნათ? წევედით მაშინ და მერე მისიები. მერე მისიები, დიახ. წინ ენემი გავიტანეთ. ანუ გადაწყდა ზესვი ქვია არხს? ზესუი, კი. ცოტა ავანგარდულად რო ჟღერდეს, ზესუი. ხო. ავანგარდულად არა შე. ზესუიანელებო. ავანგარდულად არა, ხო. ნაპოლეონისტულად. ბოჰემა უფრო. ხო. ოი! გაკავდება? არა, სიცოცხლე არა, მაგრამ მომხვდა. აუ, ბოდიში. კაი, ეხა სნიკი ვქნათ რა. უი, შენ მაყუთში გაქვს? კი კაცო. კაი, სნიკი. Ubisoft-მა მაჩუქა ესე არ არის. ძალიან მოშნია. მოიცა, აქ მე ვიცი როგორ წავიდე. მოშნია არა, მასიური მაპატიე. მასიური, ხო. მოკლედ, ნიკო ჩემო. აი ეგ გავაჩეროთ. და ჩაცუცქული რა. აუ მე კი არა მაქვს ის ამ მაყუთში. ჩაიცუცქე. მაიცა ჯერ ადრეა ჩაცუცქე. ჯერ უნდა ავიდე ზემოთ და უნდა მოვნიშნო ხალხი. აა ზ-ს დააჭირებ თუ სნიკი გინდა, ვიცი გოტო, ვიცი. აა ბიჭო, სამჯერ მაქვს დახურული. სახელით ნუ მომართო ჩემ. რა ნიკო არ დამიძახე ბიჭო, ძაღლობა გვისმენს. კაი, სამი ტიპი მოვნიშნე, შენთანაც მოინიშნა? რა, მეც ვნიშნავ ვიღაცებს რა. ვისაც ვხედავ ყველას ვნიშნავ. კი, ინიშნება კი. კაროჩე, ესეც აქ არის. კაი, take down, კაი, შენ რა Kindles ჩვენ არ გვესვირენ, დამშვიდი, არ დაპანიკდე. გარეულ ცხოველებს ესვირენ. ცხოველებს ესვირენ. აჰა, კიდე ერთი ტიპი გამოვარდა. ე. რა ხდება? კოიოტი დამესხა თავს ამის. ვერ მაშინებენ კოიოტი, ტურები. აუ, გახსოვს. რა ყლეობა. კაი. ეხლა რა ვქნათ, ესე იგი? მოიცა, ტ-თი ხო ქვის როლა? ვეფხვი გამოვუშვი ამ წამს. და რა, არაფერი არ ქნა? დაიცა იზავს. მაიცა. ამას დაენძრევა ეხა. ეგ არის. დანით გავისტუმრე. გაღმა ნაპირზე გავიყვანე ერთი. აი ესეც მოინიშნა. ხო, აი ვეფხვი რატო არაფერს არ შვება, ვერ გავიგე. ვერ გავიგე. მოთვინიერებული ყავთ ბოლო. ვეფხვი ბიჭო. ვალოდია იყო მორიგე ნახირში. კაი. ესე იგი, იქ მან გავლუთოთ ბარემ. კაი, დაიწყე ხა ხალხის კვლა ჩემმა მაყოჩიანი შენ გაქვს. ოღონდ დავიწყე. ნელა დაიწყე. დაიწყე უკვე? კი კაცო. კაი. გაიგო ხმა? რა man down? მე არ გამიგია არაფერი. და ვერც ის ვერ გაიგებს. კაი, ბოლო კაცი დარჩა მგონი. ეგ არის, მაგრები ვართ. კი. კი. 24-დან 3 დაპყრობილი. ხო, ერთი მე იმას ვქენი ვიდეოს გარეთ რა. ბოდიშის მოხდით. მოკლედ, ძალიან კაი. ჩვენი ენების დასახლდნენ. კაი. ეხლა მისია სად არის? სთორის მისია სად არის? მოიცა, სქილი უნდა გავხსნა და რა გავხსნა, აბა? ესენი არ გვინდა. საიდ მისია. აუ, არ მინდა ეს რუსული ენა, არ მინდა ბიჭო, დავიღალე, მოიცა, ვებთან ვერ ვცვლი. ო, რატომ ვერ ცვლი? ბიჭო, კაი, რუსული ხო. ბანადუ ეხა main მისიის ის გვინდა ჩვენ. სად არის ხო არ ხედავ მაპს. უი, ხო, სკილები შეგვიძლია გავაძლიეროთ ამასობაში, სანამ ნიკო იპოვის main მისიას. ეს მე სკილებს ვაძლიერებ. You take reduced damage from fire and explosion ნიშნავს, ანუ შედარებით ნაკლებ ზიანს იღებ ცეცხლისგან და აფეთქებებისგან და ეს ისე რა გვინდა. Health shot for three total. რო არ მოგატყუო? მაყურებელს უხსნი. კოტო, რო არ მოგატყუო. მისია არ გვაქვს. თუ არ ვცდები და იმედია ვცდები. კაი. ეხავე არ გვაქვს მისია. კაი. Initiate a takedown on an enemy with F, then press left click to throw the knife at. აი ეს არის ძალიან გამოსადეგი takedown-ი. ესე იგი, როდესაც კლავო მტერსო, შეგიძლია მეორე მტერს დანა ისროლო, ანუ double takedown, ორმაგი takedown-ი. ორმაგი მკვლელობა, ეგრეთ წოდებული, ჩუმი. გვინდა და ორი skill point-ი დაგვრჩა და გავაძლიეროთ ეს, იმიტომ რომ გვჭირდება. ანუ სამი იმას ვიტევთ, რა ქვია, შპრიცს, უცებ რო გავიხილოთ. ესენიც გავლუთოთ, იმიტომ რომ გვჭირდება ამათი ფული და ტყვიები. ო, full ვარ, ოკეი. კარგი. ანუ მისია არ გვაქვს შენ ამბობ? მე ვამბობ, დიახ, არ გვაქვს არანაირი მისია და აუთპოსტები რო გავაკეთოთ ამ იმაში სერიაში წესით კარგი იქნება. კარგი ბატონო. ესე იგი, ეს აუთპოსტი გვაქვს. ეს მოვნიშნეთ. კაი. რა ხდება? არაფერი ვეფხმა შემომიდი. კარგი. ოღონდ ისე რომ მე არ შევხებივარ და რავი. დამინჯექი ჩემო კარგო. მოიცა ორი წამი დავკრაფტავ ეხა რაღაცას. ნუ არ მაქვს არაფერი. აი მაშინ ჰილს ვიყიდი. და იმას აი რა ხარ დაკრაფტავ საქმე, ესე იგი პისტოლეტი მაქვს ავტომატური და გადავცვლი, ანუ არ მინდა ავტომატური ის, მაყუჩს თუ ვიპოვი. აი რანაირად დადგა ტიპი იმენა, ჰა. მაყუჩს თუ ვიყიდი რომელიმე საიდარმზე, ანუ პისტოლეტზე. ვაფშე ამასაც შემიძლია ხო დავუყენო? აი, sound suppressor. რამდენი მაქვს ფული? კი კაცო. მომდის. მოიცა. მეც დასაყენებელი მაქვს მეც რაღაცეები, მოიცა? ერთი წამი, ესე იგი დავუყენე მაუჩი? Holster, ოკეი. აუ, რა ფერებში შევღებე რა და ო. აჰა, ანუ ეს უკვე მაყუჩიანი არის. დავტესტოთ აბა, ტყუილა რო არ მოვტყუდეთ. აუ, კი. ვაიმე რა თანამედროვე იარაღი მაქვს, ვერ წარმოიდგენ. და მე მშვილდის რო გამოვედი. ბიჭო, კი, მშვილდის არის ძალიან კარგი სხვათა შორის Far Cry-ში. გამიგია და კი, მაგრამ მერჩევნია რამე უფრო ისეთია იყო. კი. Extended magazine. მაგრამ ამ ეტაპზე არაფერი არ მაქვს გახსნილი ჯერ. ხო, ჯერ მოკლედ ცოტა ისე ვართ. კაი. Ammo rifles. იყოს. აუ, ვიღაცა ინდოელი ყვირის გარეთ killed my father და მოვკლავ ეხა და მამამისი შევერთდება იქითა სამყაროში. წავედით ნიკო შემდეგ აუტპოსტზე თუ შეიძლება. წავედით. ესე იგი, მაყუთში მაქვს ნაყიდი. ბიჭო, შობა ხო არის? შობა ხო არის და იმა რა ქვია? დილის 8-ზე რომ ადგება ხოლმე ეგ ქალი ხო იცი? ხო, მაგალი იმას ვიქრა რა ქვია? შობის ფოტო ჩამიგდო. როგორ? აი ისე ბიჭო, აი ხო იცი ხატების და სანთლების და რაღაცეების ფოტოებს რო აგდებენ ხოლმე Facebook-ზე. აი ეგ. ნო და ისა ზესვიანელებო ვინც გვიყურებთ, მოგვიანებით გილოცავთ შობას ახალ წელს და ყველაფერს, ბედობასაც მრავალს დაესწარით. კი ბატონო. და რავი რა. გამრავლებული ყავით ჩვენნაირი ჯიგარი ხალხი. კი ბატონო. კი ბატონო. ესე იგი 200 მეტრში არის. აუ აუ. ბატონო. ამათ რა უნდათ ეხ? მიხედე ნიკო. აა, პირიქით გვაწყობს ესენი, მოიცა. რატო გვაწყობს? გვაწყობს ისა, კარგ რაღაცეებს იძლევიან, მოიცა. აა, უი ისა. Supply მანქანა თუ რაღაც ეგეთი. მოიცა, ჩუ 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 ჩუ, გაჩი გაჩი გაჩი. გაჩი გაჩი გაჩი. აუ დაგვინახეს. აა, ვაიმე, აუტპოსტზე ვართ უკვე მოსული? აი, სპილოს არ მიუახლოვდე, კაი. მაგარი პიზდეცია. აუ, აფეთქდა supply მანქანა, მაგრამ კაია, მოგვემატა ის ლეველი. აა, არ კვდე. შენი მოკუდი, ე? რას ესვრი? ტიპს. აა, მე მგონა სპილოს ესვროდი და არ მოკვდება თქო, უნდა მithქვა. აუ, ვიღეთ ბიჭო ეს? არა. არა რა, ავიღეთ ჯერ. აბა, ყუმბარა დაიჭირეთ მეგობრებო. დავუვლი ეხლა. ყუმბარა როგორ ესრულ? ეს ქვა არის. იმით რა ქვია? გთი არა? გორგოლაჭით გადაცვალე და აა არა, გორგოლაჭით გადაცვალე. აა პირდაპირ გორგოლაჭითაც შეიძლება. აწვი დავწვი. ხო, გადაცვალე თქო ის ვიგულისხმე რა ქვია. აა, ის უნდა და გავუფუჭოთ ეხლა. შეგიძლია და იმისიც. რა რადიუსის რო, იმიტომ რომ მეტ ხალხს ეძახიან და ამას სანამ არ გავაფუჭებთ აზრი არ აქვს. დავეცი. როგორ გამორთო ეს? აა, გავაფუჭე? ბიჭო, ან უნდა ესროლა, ან უნდა ჩაარტყა, მოუკვდი. ნათურას არ დანებდი. მოუკვდი თქო, მოუკვდი. მომკლეს. აუ. დამელოდე 11 წამი დამელოდე რამენაირად გაწელე. ბიჭო, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ და ისინი არ მაქვს, შპრიცები არ მაქვს. კაი, ვძლებ. ეგ არის. всё, დაბრუნდა ზოხარდუდაევი. დავაი, სადა ხართ? აა ეგ არის -1. კარგები ვართ. ეგ არის. მეორე აუტპოსტიც გვაქვს. კაი, მესამე ვეცადოთ რომ ჩუმად ავიღოთ. არა, პირველი ხო ჩუმად ავიღეთ. მაგრამ მესამე რა თქმა უნდა ჩუმად უნდა ავიღოთ. ეხლა მე მაქვს უნდა დავკრაფტო. აი მაინც ამერიკულ თამაშებს ვთამაშობთ მეგობრებო და ეს დავკრაფტოთ, მივკრაფტოთ უკაცრავად რა, უბრალოდ ჩვევაში იმდენად ღრმად მაქვს, რომ ვერ ამოვიგდებ. კარგი, ის მინდა ეხლა მე ერთი წამი. აქ შემიძლია ხო კიდევ? ეგ არის. საიდან? სპილოზე დაჯდომა შემიძლია. კი, ეგ მეც გავხსენე, ეგ. შპრიცები მინდა ვიყიდო. იმიტომ რომ მარტივია მერე გადალეკვა მათი. Crafting, კი ბატონო, weapon holsters, ესე იგი რა ჭირდება? ტახი კი არა, ეს კრაკაძილი მინდა რომ ვიყიდო. გენაცვალოთ ჩემი თავი შენ. აუ, სნაიპერი მინდა გავხსნა და ისე ავიღებთ, რომ რავი. Loot bag-ში 60 მაქვს, რა, აუ, გავსებული მაქვს. ესენი მე რომ უნდა დავყიდო და რაღაცაරුღაცა. ეხლა მე მინდა კრაფტინგში მინდა შპრიცები როგორ იკრაფტება. არ ვითამაშე ძალიან დიდი ხანი, ჩემო კარგებო, ეს თამაში და აღარ მახსოვს. და პროგრესში არ იქნება ეხლა. აბა აქ უნდა იყოს buy and customize. არა. აუ, ამ მაუზერსაც დავითრიო მაუზერი. ბიჭო, იმას ხალხს რომ მოკლავ, გალუთე. ხალხს რო კლავ ლუთავ, მაგრამ იმიტომ რომ აი healing, უი. აქ ყოფილა. Healing, ანუ ეს არ იკრაფტება, ესე იგი უნდა ვიყიდო? ძალიან ცუდია. Far Cry 3-ში იკრაფტებოდა. თუ სწორად მახსოვს. რაზე ამბობ? იმას რო აჭერ. რო იხილები რა უცებ რო ქილავს. გამოღება რო არ გჭირდება ხელიდან ტყვიის და ასე შემდეგ. ოკეი. პრინციპში შევამოწმოთ კიდევ ერთი. აუ, ძალიან მაგარი იარაღი მომცა, ბიჭო. აქ 47 გვინდა რომ ნახოთ აბა ერთი რა შეუძლია. არაფერი საერთოდ სისულელე. ან accuracy-ს მეტი აქვს, დიმე, ყველაფერი მეტი აქვს, ამი არას ანუ რა აქ 47. და შეგვიძლია red dot-ი დაუყენოთ. ძვირი კია, მაგრამ ნუ კაი არ მინდა. თუ ძვირია, არ მინდა. ეს 20000 ღირს, მართლა. მეცა ის რა არის, აბა? ანუ სნაიპერი გინდა, ხო? სნაიპერი პრინციპში მეც მინდა და ნუ ერთი ალბათ ეგზოტიკ სნაიპერი რაღაც გვირაბში თუ გამოქვაბულში უნდა ვიპოვოთ და აი ეს ჩვეულებრივი basic სნაიპერი არ მაქვს გახსნილი ჯერ. More campaign missions უნდა შეასრულო, რომ გახსნ. Liberate 5 more bell towers. კაი. ახლა მოდი ესეთ რაღაც ვქნათ. ჩვენ გვჭირდება ავანპოსტებამდე ბევრად მეტად გვჭირდება რომ ვიჟენი გვქონდეს მაპზე, ანუ bell tower-ები რომ ჩვენ სიგნალზე გადმოვიყვანოთ. ასე რომ კი. მე დავნიშნე შემდეგ bell tower-ამდე destination point-ი და თუ გინდა დამიჯექი. იმიტომ რომ მარტო ამ პოსტის გამոխსნა ჯერ ერთი რთულია და მეორე დებილობა. ეხა რა მუღამი აქვს მაგას. თუ გინდა იმაზე გავიყოთ, bell tower-ებზე გავიყოთ. აი მეორე მანქანა იქვე არის. მე მივიდივარ მოკლედ გადაჯექი. ეგრე ვქნათ რა, სწრაფად რო ვქნათ. კაროჩე, კი არა და მოკლედ მივდივარ მე ქვევით რო bell tower-ი არის, ჩვენ წინ რო არის ზუსტად რა, ყველაზე ახლოს რომელიც არის. და შენ წადი. ჩემი ნამეტანი შორს არის. ხო. კაი, მივალ, არ არის პრობლემა. კი ბატონო. მაგამდე გავხსნათ, automatically loot enemy while performing any takedown. ბიჭო, არა, ცალკე ვერ წავალ, ცალკე. რატო? წამ. მეც არანაკლებ კარგად ვატარებ ძმაო. Far Cry-ში ვარ გაწაფული. კონვოის აღარ დავეწიოთ? გაქრა უკვე. ოკეი. ოკეი. დაგვინახეს უკან, მაგრამ დაიკიდე. ზესვიანელების მარში როდის გავაკეთოთ? Community რო გეყოლება. აი აქ როგორ უნდა ავიდეთ ეხა მაგაზე მე მეფიქრებ. ზიპლაინია ჩემო კარგო აქ. ქვემოდან ზემოთ ვერა ვართ, გული მიგსნო. მართალია. Far Cry-ს ფიზიკები უყვარს. კაი რელიქვია, მგონი, ა? საყვარელი იყავი. აი აგერ, აგერ. ვა, მოლოტოვი ვესროლე. წავამოკლე. ლაზერი ხარ? სად ხარ? სად ახვიდე აბა? აა. აგერ ის უნდა ისრო რა, გრაპლი. კი ბატონო. როგორ უნდა ვისროლო? ოკეი. მაიცა. მაიცა, როგორ ვერ ავდივარ. მარცხენა ღილაკით უნდა ამოხვიდე. მართალი ხარ. მაგრამ რა, რო რამე არავინ არ არის და არა ეს როგორც მივხვდი და სწორად მივხვდი და მოკლედ არის პროპაგანდის გამავრცელებელი რადიოს სიხშირე, რომელიც ჩვენ უნდა ჩავახშოთ და კი, იმედი. კი ბატონო და ჩვენს სასარგებლოდ უნდა გამოვიყენოთ. უფრო სწორედ ხალხის უფრო. კი ბატონო. აქტიურე? კი ბატონო. ნუ ამ ლამაზ ფონზე მოკლედ პირველი ეპიზოდი დასრულეს, მაგრამ აქ იყოს. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ.